ფაშიზმისა და ნეოფაშიზმის ქართულ რეალობაში დაბადებული იდეოლოგია არ არის. ნეოფაშისტური გაერთიანებები დასავლეთ ევროპის ქვეყნებში 1950-იან წლებში გაჩნდნენ. ერთ-ერთი ქვეყანა, რომელმაც ამ მიმართულებით განსაკუთრებით მძიმე გამოცდილება აქვს და განიცადა, არის გერმანია, ქვეყანა, რომელმაც აღიარა თავისი წარსული და ცდილობს აღარასოდეს დაუბრუნდეს მას. საქართველოში გერმანიისგან განსხვავებით კომუნიზმის გადააზრების მცდელობაც კი არ ყოფილა მაშინ, როდესაც გერმანია ყოველდღიურ რეჟიმში ცდილობს საგანმანათლებლო სივრცეში თუ მის გარეთ ისაუბროს პრობლემების შესახებ და იყოს მუდმივი თვითკრიტიკის რეჟიმში. გერმანული გამოცდილების შესახებ სტუმართა მარბურგის უნივერსიტეტის დოქტორანტთან მეცნიერ მუშაკ მიხელ ფერაძესთან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც უკვე Skype-ის საშუალებით შემოგვერთდა. მოგესალმებით ბატონო მიხელ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ამ მნიშვნელოვანი თემის შესახებ გვესაუბრებით. საღამოშიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით მაყურებელს, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემი მოწვევისთვის. ბატონო მიხელ, საუბარი შეგვიძლია დავიწყოთ მოკლე ექსკურსით, ალბათ რომ მეცნიერო ფაშიზმზე ხება საინტერესოა, რა შეიცვალა ამ დროის განმავლობაში მისი დაბადებიდან დღემდე, თქვათ რა ასპექტში შეიცვალა და რა დონეზე არის ის დამარცხებული. ეს არის ისეთი იდეოლოგია, რომელიც ბოლომდე რა თქმა უნდა დამარცხებული არ არის. როგორც ჩანს, ამას კონკრეტულად ხედავს ჩვენ გერმანიის საარჩევნო სისტემაში, სადაც ესეთი ультрамемარჯვენე ძალების პოლიტიკური მოძრაობების აგრძელება ბოლომდე ვერ ხდება. რა თქმა უნდა, ესეთი ძალები ცდილობენ გარკვეულ მანევრირებას პოლიტიკურ სისტემაში, გერმანულ პოლიტიკურ სისტემაში. და ისინი, რა თქმა უნდა, იცვლიან თავიანთ სტრატეგიას, უფრო ხდებიან, უფრო ან ნაკლებად უფრო ესე ვთქვა, მარცხნისკენ მიიწევენ, პოპულისტურად მოძრაობენ, სტრატეგიას იცვლიან და ისინი ცდილობენ მაგალითად პოლიტიკურ სისტემაში ინტეგრაციას. რაც მაგალითისთვის ძალიან კონკრეტულად გამომჟღავნდა ბუნდესტაგში ალტერნატიული გერმანიისთვის ალტერნატიული პარტიის AfD-ს წარმოქმნა და დაახლოებით 80%-ით ბუნდესტაგში შესვლა. რა თქმა უნდა, ზედმეტი იქნება იმის თქმა, რომ AfD, ეს ალტერნატიული პარტია გერმანიისთვის არის ნეო ნაცისტური ან ნეოფაშისტური, რა თქმა უნდა, ამას ვერ ვითხრის, მაგრამ არის იმის დიდი ალბათობა, რომ ესეთმა ძალებმა ეს პლატფორმა გამოიყენონ და მათ შეუერთდნენ. ბატონო მიხელ, ამ ყველაფრის ფონზე საინტერესოა, როგორ ჩანს საქართველოში განვითარებული მოვლენები შორიდან, ასე რომ ვთქვა, თქვენ დისტანციურად აკვირდებით ამ ყველაფერს და რა დასკვნების გამოტანა შეიძლება ვთქვა ბოლო ორი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. და თუ არის განხილვის საგანი ეს ევროპაში, თუნდაც აი ამ შესახებ რა ინფორმაცია ასწობთ? ჩემ და გასაკურად საერთოდ არც ერთმა ესეთმა დიდმა გერმანულ ყოველ შემთხვევაში ჟურნალმა თუ გაცოდებულმა გაზეთმა არ დაწერა ამ კონფლიქტზე, ამ კრიზისზე საქართველოში. ეს ალბათ პოსტფაქტუმ მოხდება, ამაში დაწმებულია. ეხლა რაც შეეხება ამ იმას, რაც ხდება ეს ბოლო ორი დღე საქართველოში, ამას რა თქმა უნდა შორიდან ვაკვირდები. და შემიძლია თქვა, რომ ეს პრინციპში აქ ასეთი საგანგაშო არაფერი არ არის. მე პირადად საგანგაშო სამაში არაფერს არ ხედავ, იმიტომ რომ ეს არის ტიპიური კრიზისი საზოგადოების იდენტობის გამოკვლევის, თავისი იდენტობის გამოკვლევის მიმართულებით. დიახ, ბატონ მიხელ, რა შეიძლება იყოს ამ ყველაფრის მიზეზი? უფრო უშუალოდ აი ამ პროცესების ასე მომძლავრება, ვთქვათ, არის ის, რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ გადაგვიეზრებინა ჩვენი წარსული, თუნდაც უფრო შორეული წარსული და ზოგადად ამგვარი განწყობები ჩვენ საზოგადოებაში რატომ იკვეთება? რა კვებავს ასეთი ტიპის განწყობებს? რა თქმა უნდა, რამოდენიმე ფაქტორი არსებობს ამ კრიზისისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩემი აზრით ეს არის პოლიტიკური სისტემის ლეგიტიმაციის კრიზისი. ეს არის, რა თქმა უნდა, გარკვეული ჯგუფების მომძლავრება საზოგადოებაში, ультрамемარჯვენე კონსერვატული ძალების მომძლავრება. ეს არის, რა თქმა უნდა, ზოგადი პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური სფერო საზოგადოებაში და ასე შემდეგ.
ბატონო მიხელ, გერმანიის მაგალითზე რომ გვესაუბროთ, შეიძლება როგორ ახერხებს ეს ქვეყანა თავისი წარსულის გადააზრებას და აი კონკრეტული მაგალითები, ფაქტები რომ შემოგვთავაზოთ აი ამ პროცესის. გერმანია რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო ქვეყანაა, გერმანიის ისტორია და მისი უახლესი ისტორია განსაკუთრებით, რა თქმა უნდა გერმანია სულიად თუ არა ძალიან დიდი ნაწილი თავისი ისტორიის გადაამუშავებას მოგვიესმოთ კრიტიკულად გადაამუშავა, ამაზე არაერთი დიდი კვლევა ჩატარდა, არაერთი საინტერესო ციგნი გამოვიდა, მე გავხსენებ მაგალითისთვის ლაიბნიცის თანამედროვე ისტორიის ინსტიტუტის მიერ გამოშვებულ ციგნს, კრიტიკულად გამოშვებულ ციგნს ჰიტლერის ჩემ ბრძოლას, რომელიც 2018 წელს გამოვიდა, ეს არის დაახლოებით 2000 გვერდიანი კრიტიკული, ესე თქვა, წარმონაქმნი ამ ნაწარმოების. ასეთი არსებობს ასევე ცენტრები, არის ძალიან ბევრი ცენტრი თვითონ გერმანიაში, ერთ-ერთი ასეთი მაგალითად ნაციონალ სოციალისტური დანაშაულების გამოვლინების ცენტრი, რომელიც ლუდვიგსბურგში მუშაობს და იუსტიციის სამინისტროს ექვემდებარება გერმანიის, რომელიც კონკრეტულად მიზნად ისახავს იმ დანაშაულებების გამოვლინებას, რომელიც ნაციონალ სოციალისტებმა ჩაიდინეს თავის დროზე, რამე თუ ბევრი მათგანი, ეს იყო პასუხი საზოგადოებრივ პროცესებზე, რამოთუ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ დამნაშავე ამ მეორე მსოფლიო ომის დროს მათი დასჯა ვერ მოხერხდა მათი დანაშაულების აღმოფხვრა, ასე ვთქვათ გამოვლინება, და მხოლოდ 60-იან წლებში, გერმანია 1957 წელს თუ აღწდები, ჩამოყალიბდა ესეთი ინსტიტუტი, ესეთი ცენტრი, რომელიც კონკრეტულად ზუსტად ამაზე მუშაობს. დიახ, ბატონო მიხელ, ერთია, როდესაც სახელმძღვანელოების დონეზე, ვთქვათ, სამეცნიერო დონეზე ხდება აღნიშნული საკითხების შესწავლა, თუმცა მეორეა საზოგადოებას რა ფორმით მიეწოდება ეს ყველაფერი, ვთქვათ, მისთვის გასაგებ ენაზე, პოპულარულ ენაზე, ამ მიმართულებით რა თანხები იდება შეიძლება ითქვას საგამართლებლო სისტემაში გერმანიაში და ასევე თუ არის დისკუსიების ესე ვთქვათ, დღის წესრიგი თუნდაც, რომ აი ამ საკუთარი წარსულის შესახებ უფრო მეტი ისაუბრონ და ის შეცნობები, რაც იყო დაშვებული, საომალოდ არ გამოიმეროს როგორც ასევე სახელმწიფომ, რა თქმა უნდა, ასევე თითოეულმა მოქალაქემ. ამისთვის რა სივრცეები იქნება, სად საუბრობენ, როგორ საუბრობენ, ეს იქნება სკოლა, იქნება უნივერსიტეტი, იქნება სად და რა ფორმით? კი, ძალიან თქვენ უკვე ახსენეთ, ძალიან კარგად ახსენეთ, რა ესეთი მასობრივი, მასშტაბური გამოვლინება რომ მოხდეს, ამის ახსნა რომ მოხდეს, რა თქმა უნდა ძნელია, ამას რა თქმა უნდა ცალკეული საგანმანათლებლო ინსტიტუტები ვერ შეძლებენ, როგორც ცალკეული სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციები ვერ შეძლებენ. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მათი აქტივობა, მაგრამ ეს საზოგადოებამდე, ესე მასობრივად ამ გაკეთება ხდება, რა თქმა უნდა საგანმანათლებლო ინსტიტუტებით, როგორც არის სკოლა, როგორც არის ბაღი, ეს შეიძლება ერთი დასაქმილად შეიქმნეს, მაგრამ ბაღში, უკვე სკოლაში, რა თქმა უნდა უნივერსიტეტებში ხდება ესეთი ზოგადი ისტორიის სწავლება, ახსნა, კრიტიკული ისტორიის სწავლა. ამაში შედის მაგალითად, ალბათ არ არსებობს სკოლა, ალბათ არ არსებობს მოსწავლე გერმანიაში, რომელიც ერთხელ მაინც არ მოინახულებს მაგალითად სკოლის ექსკურსიის და ამ განათლების ასე ვთქვათ რამკაში ჰოლოკოსტის ვთქვათ ძეგლებს, ძველი ჰოლოკოსტის ძეგლებს, სადაც ესეთი დანაშაულებული ხდებოდა ნაციონალ სოციალისტების მიერ. ბატონო მიხელ, ამ ყველაფრის გათვალისწინებით საქართველოში როგორ და საიდან შეიძლება დაიწყოს ზრუნვა ამ პრობლემის მოგვარებაზე, გადაჭრაზე და რა შეიძლება საქართველომ გამოიყენოს გერმანული გამოცდილებიდან გამომდინარე? საქართველოს გერმანიისგან განსხვავებით, საქართველოს შეუძლია ძალიან კარგი მაგალითები გადაიღოს გერმანიიდან და თავისი, ესე ვთქვათ,
არც თუ ისე მრავალრიცხოვანი მოსახლეობიდან გამომდინარე ამ პოლიტიკის გატარება ბევრად უფრო ადვილი იქნება, ვიდრე ეს გერმანიამ თავის დროზე, თავის მიწაზე გაატარა. ეს არის მაგალითად ასევე ძალიან ძველი წარმონაქმნი გერმანიაში, როგორც ძალი სახალხო სკოლები, რომელს გერმანულად ფოლკსჰოლშულენ ეძახიან. ეს არის რაიონული სახალხო სკოლები, სადაც შეიძლება ზოგადი განათლების მიღება, აქ შეიძლება უცხოების სწავლა, აქ შეიძლება ყველაფრის სწავლა, შეიძლება ვარჯიშებზე სიარული იოგის სწავლა გაზაშემო, მაგრამ პირველ რიგში აქ რა თქმა უნდა ისწავლება დემოკრატია, აქ რა თქმა უნდა ისწავლება პოლიტიკური განათლება. ასევე ძალიან საინტერესო იქნებოდა ესეთი გამოცდილების გაზიარება, როგორიც არის მაგალითად Bundeszentrale für politische Bildung, ქვი ამ ორგანიზაციას, ეს არის პოლიტიკური განათლების ფედერალური ცენტრი, სადაც მაგალითისთვის ნებისმიერ მოქალაქეს, არამარტო გერმანელს, არამედ ევროპის ნებისმიერ მოქალაქეს, ამას შესაძლოა ამის გაკეთება, შესაძლოა საქართველოს მოქალაქესაც შეუძლია საქართველოში გამოიწეროს მთელი კატალოგი, ამ ორგანიზაციას გააჩნია ძალიან დიდი კატალოგი წიგნების, ისტორიული, სოციოლოგიური, პოლიტიკური, რომელიც გარკვეულად თითქმის ფოსტის საფასურად შეიძლება გამოიწეროს ნებისმიერმა მოქალაქემ და ის, ნუ ბატონო მიხეილ, აუცილებლად წაიკითხოს. დიახ, შეჯამების სახით აუცილებლად გვინდა კითხოთ, ჩვენ ვისაუბრეთ საზოგადოებაზე, ვისაუბრეთ განათლებაზე, უნივერსიტეტზე, კვლევებზე, ასე შემდეგ. საინტერესოა სახელმწიფოს როლი და პასუხისმგებლობის შესახებაც რა ვთქვათ, ერთი ორი სიტყვით, რადგან ჩვენ საუბარს გვინდა დავიწყეთ ამ სათაურით, ნეოფაშიზმი და საქართველო. შეიძლება ითქვას ძალიან ხშირია ეს ბოლო პერიოდის გამოვლინებები, რაც ესე ვთქვათ ყველაზე ხშირად განხდა საზოგადოების განჯის საგანი. ამ შემთხვევაში სამთავრობო და სახელმწიფო ორგანოების მხრიდან ლიდერების მხრიდან, პოლიტიკური ლიდერების მხრიდან ამდენად მნიშვნელოვანია, რომ სწორი მესიჯები და სწორი გზავნილები გავრცელდეს საზოგადოების მიმართულებით, თქვათ გერმანიაში, როდესაც მსგავსი ტიპის პრობლემები არსებობს, ან თუნდაც არსებობდა, საჯარო უწყების წარმომადგენლები რა ფორმით მიმართავდნენ მოსახლეობას, როგორ იყო მათი ჩართულობა, მონაწილეობა ამ პროცესებში. აი ამის შესახებ რო გითხრათ ერთი ორი სიტყვა და მოკლედ თქვენთან დავასრულებთ აი ამ საკითხის შესახებ საუბარს. გასაგებია. დავიწყოთ იმით, რომ ისეთი პოლიტიკური სისტემის კრიზისი, ანუ კრიზისი პოლიტიკური ლეგიტიმაციის, ანუ პოლიტიკური სისტემის გერმანიაში ესეთი სახით ძალიან მნიშვნელოვნად არის. ეს მაგალითად იყო 70-იან წლებში, დასაწყისში 70-იან წლების, როდესაც წითელმა არმიამ, ეგრეთ წოდებულმა წითელმა არმიამ, ეს არის რა თქმა უნდა ეს ბოლშევიკური წითელი არმია, განხორციელა ძალიან ბევრი ტერორისტული აქტი გერმანიაში, საუბარია 79-71 წლებში და ასე შემდეგ. იქ რამოდენიმე ასე ვთქვათ თაობა ამ ტერორისტული ორგანიზაციის, კომუნიკაცია, რაც შეეხება კომუნიკაციას სამთავრობო მხრიდან, იყო საკმაოდ მკაფიო. ამ კრიზისის იურიდიული დამუშავება მოხდა, შემიძლია ვთქვა, მაგრამ საზოგადოებრივ დონეზე, პოლიტიკურ დონეზე მოხდა რესურსების გადანაწილება. ანუ როდესაც სახელმწიფოში ასეთი კრიზისი იქნება, ეს შეიძლება ესე ითქვას, არის კრიზისი იმ შეკითხვაზე, ვინ როგორ და რას მიიღებს. და ესეთ სიტუაციებში სახელმწიფო უნდა ეცადოს, რა თქმა უნდა, რესურსების გადანაწილება. უფრო გააღვიოს, უფრო გაზარდოს, ზოგადად საზოგადოების კეთილდღეობის ამაღლების მიზნით. ამისთვის შეიძლება მაგალითად რამოდენიმე პოლიტიკის გატარება, აქ შეიძლება თქვათ ხელფასების გაზრდა, აქ შეიძლება პენსიების გაზრდა, აქ შეიძლება ბალანსის პოლიტიკის გამომუშავება საპარლამენტო თუ სამთავრობო დონეზე, მამათა და შვილთა, ესე ვთქვათ, რომ არამხოლოდ რაღაც რომელიმე თაობის წარმომადგენლები მიჩნდნენ პარლამენტში და სამთავრობო სტრუქტურებში, არამედ იყოს იქ რაღაც გარკვეული ბალანსი. აქ რა თქმა უნდა შეუძლია სახელმწიფომ გადახედოს იმ ნეოლიბერალური ეკონომიკის სისტემას და
ადამიანური ფაქტორი დაამატოს, ესე ვთქვათ, მეტი ინვესტიციები წარადგინოს საგანმანათლებლო სისტემაში, უნივერსიტეტებში, სკოლებში, იქნება ეს ინფრასტრუქტურა, იქნება ეს მეტი მასწავლებელი, იქნება ეს მეტი პროფესორი უნივერსიტეტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა ძალიან ესე მოკლე პატარა ესეთი პოლიტიკა, რომელიც შეიძლება რაღაცნაირი დონით ამ კრიზისს დააბალანსებდა. ბატონო მიხელ, ძალიან დიდი მადლობა ამ რჩევებისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის და გაზიარებისთვის. თქვენ გემშვიდობებით, მარბურგის უნივერსიტეტის მეცნიერ მუშაკი მიხელ ფერაძე იყო ჩვენი გადაცემის მომდევნო. და რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებთ. როგორც მან აღნიშნა, ძალიან დიდი მადლობა.